მარი, რას აკეთებ? აა, რა მოიტანა? გულო მოიტანა. ხა ესა დედა. ესე. გიორგი. რამდენი წელს ხარ გიორგი? ორი. ორი. ჯაჭი ჩააბარა. ჯაჭი. ვინ? ტაჭკა. ტაჭკა. შენი ტაჭკა? ჯაჭი ჩააბარა. ვინ ჩააბარა შენი ტაჭკა ჯაჭი? მამიკო. ვაიმე სიმართლე. ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს, კანალიზაცია დაბლავს გახეთქილი არის და სუნი ამოდის ისეთი სასწაული, ბავშვები ვეღარ გამიჩენებია, გარეთ ვაჭმევ ხოლმე საჭმელს, ძალიან ცუდი სუნი არის ხოლმე, ესეთი მდგომარეობა, რომ ინგრევა სულ ნაყუჯ-ნაყუჯ ჩამოდის. აი იქაც რა დღეში არის სულ ზაფხულში რაღა იქნება, გველები არის და ყველაფერია. ჩემ ქმარსაც უკბინა აქ ზაფხულში გველმა, აქ დაიჭირა სახლში. აიღე, აიღე. რა? აი კრუშკა აიღე. იქ სულ ჩალეწილია, იქ შუშები არ აქვს, აქაც არ აქვს, სულ დანგრეულია აქ. ეგ სულ გადახსნილია. ნახე რას გავს ხო ესე თქვენ. აი რა სიტუაცია. სად გქონდათ აქ ოთახი? აქ გქონდა ოთახი. აბა მაჩვენეთ სად. და აქაც დანგრეული ქონდა და აქაც აი გადახეთქილი არის და ისევ დაბლა ჩავედით, ბავშვები გადაცინდება თუ რამე და გიორგი გამოდი მანდა გადავარდე ჩემო. ბობალი ალი. რა არის? ბობალი ალი. ბობალი არის. ბობალი ომოში არის ბობალი. ბოლი არის. 502 ლარს მაგრამ არ აყვაქვს, ბავშვებს ჩაცმა უნდა, ის უნდა, ეს უნდა, ჩვენ ჩაცმა გვინდა. გამგებელთან ვიყავი შესული მე. რა უთხარი რომ ასეთ მდგომარეობა გვაქვს, აი ესე ვცხოვრობ, აი ესია ესე და შენ ქმარსაო დავაწყებინებო მუშაობასაო და ქირით გახვალ და იცხოვრებო. არც ჩემი ქმარი დააწყებინა მუშაობა და არც არაფერი. აჰა, აი ბრუტო. ვინ გაძლევთ შუქს თქვენ? იქ საავადმყოფოს რა ქვია კაცი. ექიმი კაცი არის, აი უფროსი არის ვიღაცა და იქ არიან ელექტრიკი და ჩვენ იმას ვეუბნებდით და უფროსი რომ მოდიოდა ეუბნეოდა რომ ცოდვები არიან ბავშვები ყავს რამეო და ისევ არ ჩაგირთავთო, მაშინო იქაო დაგავეთო და შუქსაო ჩაგირთავთო და თუ არ დაგვითო იქა და ისეთი ძნელია იქ თან ამ ქორფა ბავშვები ამ სიცხეში ადი და ხარ თან სულ ხრეში არის უბედურობა, აი ქაღალდები ბევრი ისა და გატეხილი. ჯაჭ ბაცი. უნდა არ უნდა ჩავიცვ. ჩვენ უნდა ჩავიცვ. აი აი. ბი კი, როგორ კი, ქონდა. როგორ? რამდენი ხანია?